ქვენ როგორ უნდა გადადგეს თუ არა მთავრობა, აი აქციები მიმდინარეობს საქართველოში? აა უნდა გადაგდეთ. თორე არ შეიძლება. პოლიტიკურ ჭრილში არ უნდა განიკითხონ ჩემი აზრით ეს ამბავი, ეს ცოტა უფრო სხვა ტრაგედიაა ჩემი აზრით. რა თქმა უნდა, ასეთი ამბავი არ შეიძლება, ასეთი რამე რო ხდება საქართველოში, ეს არ არის სწორი მიმართულება და უნდა გადადგეს, სხვა გზა არ არის. არ ვიცი. თავრობა არ ღირს იმათ, რომ აი ხალხის თავრობა არის ხალხის, ხალხის არჩეული, თუ ხალხს არ უნდა გადადგეს. თავრობა წესიერო იყოს, ასეთი რაღაცები არ მოხდებოდა, ამიტომ კი. იმიტომ რომ შესანიშნავი მთავრობა წინასთან შედარები და ვაცადო ცოტა ხანი და შესაბამისად განვითარდება მოვლენები. მე ყოველ შემთხვევაში ასე ვფიქრობ. ჩემი აზრით უნდა გადადგეს. დღესდღეობით ქვეყანაში ისეთი ძალიან ძიმე პოლიტიკური სიტუაცია არის და მეთანხმები ამაზრს. რა თქმა უნდა, არაფრის გამკეთებლები ეგენი არ არიან. გამოცვალეთ რა შეიძლება მალე. უნდა გადადგეს. რატომ უნდა გადადგეს? რა ვიცი ახლა მაგდენის როგორ ვღარ გეტყვით. აქციის მონაწილეებს, რაც აქცია ეთხოვს, ძირითადად საპარლამენტო კომისია უნდა შეიქმნასო და რასაც განსაზღვრავს კომისია, ის იქნება ენეც. მე მგონი ჩემი აზრით უნდა გადადგეს. უნდა გადადგეს შილო, გადადგეს უნდა ნამდვილად, ხა. იმიტომ რომ ხო ხედავ რანაირი დაძაბულობა და რანაირი ის არის. ეს მთავრობა რა არის? ხალხს არაფერში არ აგია. არაფერში. არაფერში მხარში არ უდგიათ. უნდა გადადგნენ. არაფერს არ აკეთებენ. ამ ხელა რაღაცეები გააყალბეს და პროკურატურა მთელი ამბავი და დამალეს და აფარეს ხელი. ალბათ მაღალჩინოსნებს, რა თქმა უნდა. და უნდა გადადგნენ ამის ამისაც უნდა გადადგნენ.